ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში Wizz Air-მა მეოთხე ბაზირებული ხომალდი დაამატა და ქუთაისსა და კოპენჰაგენს შორის პირდაპირი რეგულარული ფრენები დაიწყო. პირველი ფრენა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში უკვე განხორციელდა, რეისები კვირაში ორჯერ შესრულდება. პირველმა თვითმფრინავმა დანიის დედაქალაქიდან 165 მგზავრი ჩამოიყვანა, ამ დრომდე საქართველოს და დანიის სამეფოს შორის პირდაპირი საჰაერო მიმოსვლა არ იყო. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ერთი წლის განმავლობაში ერთდროულად Wizz Air-ის ორმა ბაზირებულმა ხომალდმა დაიწყო ოპერირება. ქუთაისში მეოთხე საჰაერო ხომალდის ბაზირება დასრულდა. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ამ დონის ბაზაზე გადავედით და ეს არის ძალიან დიდი გეგმის მცირედი ნაწილი. ჩვენ Wizz Air-ის და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ერთად ვმუშაობთ კიდევ უფრო მეტ საჰაერო ხომალდზე. კოპენჰაგენთან ერთად ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით, როგორც არის ბერლინი, ბრიუსელი და ასე შემდეგ, და დავამატებთ დაახლოებით კვირაში 9-10 ხშირეს. ეს არის ქუთაისის აეროპორტისთვის კიდევ ახალი შესაძლებლობა. კოპენჰაგენიდან ქუთაისში შესრულდა პირდაპირი რეისი და მინდა გითხრათ, რომ 27 ქვეყანასთან აქვს კავშირი უკვე ქუთაისის კოპენჰაგენის აეროპორტს. მათ შორის არის 16 დედაქალაქი ევროპის ქვეყნის, ეს ძალიან დიდი მიღწევა. ეს არის ჩვენი ტურისტული პოტენციალის კიდევ ერთხელ გაძლიერება, წამოწევა ჩვენი ქვეყნის ევროპულ დიდ სივრცეში, ევროპულ სამეგობრო სივრცეში.